Რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი 17 იანვარს საღამოს სერბეთის დედაქალაქში ოფიციალური ვიზიტით ჩავიდა. უცხოეთის ეს და სხვა სიახლეები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეოკოლაჟში. Ამერიკის შეერთებულ შტატებში მთავრობის მუშაობა უკვე 27 დღეა ნაწილობრივ შეჩერებულია. მექსიკის საზღვარზე კედლის მშენებლობასთან დაკავშირებით რესპუბლიკელები და დემოკრატები კონსენსუს ისევ ვერ აღწევენ. არსებული ვითარების გამო წარმომადგენელთა პალატის სპიკერის უცხოეთში დაგეგმილი ვიზიტებიც გადაიდო. ამის შესახებ წერილობით ინფორმაცია დონალდ ტრამპმა ნენსი პელოსი ცოტა ხნის წინ გაუგზავნა. აღსანიშნავია, რომ წერილამდე ცოტა ხნით ადრე ნენსი პელოსმა პრეზიდენტს მიმართა და მოუწოდა გადადოს 29 იანვარს კონგრესის სადმი ყოველწლიური მიმართვა. პელოსიმ მიზეზად ეგრეწოდებული შატდაუნი დაასახელა და აღნიშნა, რომ მთავრობის მუშაობის ნაწილობრივი შეჩერების გამო უსაფრთხოების სამსახური საკმარის დაფინანსებას ვერ იღებს, ამიტომ დონალდ ტრამპს შეუძლია კონგრესი თეთრი სახლიდან მიმართოს. Რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი 17 იანვარს საღამოს სერბეთის დედაქალაქში ოფიციალური ვიზიტით ჩავიდა. ქალაქის ქუჩებში მას სერბეთის რუსეთთან დაახლოების მომხრეები დახვდნენ. პოლიციის ინფორმაციით შეკრებილთა რიცხვმა 120,000-მდე ადამიანი შეადგინა, რაც ბელგრადის მოსახლეობის დაახლოებით მეათედია. იმავდროულად ადგილობრივი ოპოზიციური მედია საშუალებები ამტკიცებდა, რომ მართველმა სერბეთის პროგრესულმა პარტიამ დემონსტრანტებს მისასალმებელ აქციაში მონაწილეობისთვის დღიური 13 ევრო გადაუხადა. ასევე უფასო კვება და ავტობუსები შესთავაზა, რასაც პარტიის წარმომადგენლები კატეგორიულად უარყოფენ. ბელგრადში პუტინი სერბეთის პრეზიდენტ ალექსანდრ ვუჩიჩს შეხვდა და მოლაპარაკებების შემდეგ მასთან ერთად პრესკონფერენციაზე ილაპარაკა. პუტინმა ილაპარაკა კოსოვოს გადაწყვეტილებაზე არმიის შექმნის შესახებ და განაცხადა, რომ ეს უკანონოა. მანამდე კოსოვოს პრეზიდენტმა ეროვნული არმიის შექმნის კანონპროექტს მხარი დაუჭირა. კოსოვომ 2008 წელს ცალმხრივად სერბეთისგან დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ხაბაროვსკში ერთმანეთს სულ 34 ტიპის ორი რუსული ავიაგამანადგურებელი შეეჯახა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ჰაერში თვითფრინავების შეხება იაპონიის საზღვართან მოხდა. ფრინავებმა კატაპულტირება განახორციელეს, თუმცა მათი ადგილსამყოფელი ჯერ უცნობია. ეკიპაჟის წევრების სამძებრო სამაშველო ოპერაციაში 12 ტიპის თვითფრინავი და 2 მირვა ტიპის ვერტფრენი მონაწილეობს. თვითფრინავების საწვრთნელ მისიას ასრულებდნენ და შეიარაღებით არიყვნენ აღჭურვილი. ინციდენტთან დაკავშირებით რუსეთის მთელ ტერიტორიაზე სულ 34 ტიპის ავიაგამანადგურებლების ფრენები შეწყდა. Колумбийის დედაქალაქში პოლიციის აკადემიასთან ავტომობილის აფეთქების დროს 20 ადამიანი დაიღუპა, დაშავებულია კიდევ 87 პირი. სამართალდამცველების ინფორმაციით ავტომობილმა ჯერ რამდენიმე საკონტროლო გამშვები პუნქტი გაარღვია, რის შემდეგაც მასში დამონტაჟებული 80 კილოგრამი ასაფეთქებელი მოწყობილობა ამოქმედდა. აფეთქების ტალღა იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ შენობებში მინები ჩაიმსხვრა. ავტომობილის მძღოლი ადგილ ზე დაიღუპა. შემთხვევას უკვე გამოეხმაურა ქვეყნის პრეზიდენტი და მომხდარი უიარაღო კადეტებზე განხორციელებულ ტერორისტულ აქტად შეაფასა. ივან დუკე თავდასხმაში პასუხისმგებელი პირების მართლმსაჯულების წინაშე წარდგენის პირობას დებს. ქვეყანაში სამდღიანი გლოვაა გამოცხადებული. მაგნიტოგორსკში საცხოვრებელი კორპუსის ჩამონგრევის მიზეზად ისევ გაზის აფეთქება განიხილება. საგამოძიებო კომიტეტმა საზოგადოებას მოუწოდა, რომ არენდოს ისლამური სახელმწიფოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რომელმაც აფეთქებაზე პასუხისმგებლობა აიღო. 10 სართულიან საცხოვრებელ სახლში აფეთქება 31 დეკემბერს დილის საათებში მოხდა. აფეთქების შედეგად 29 ადამიანი დაიღუპა. ოფიციალური ვერსიით მიზეზი გაზის აფეთქება იყო.